25 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს მზობას, უფალ იესო ქრისტეს დიდებით შესვლას იერუსალიმში და მოიხსენიებს ღირს ბასილი აღმსარებელს, პარიელ ეპისკოპოს, წმინდა მღვდელმოწამე ზენონს, ვერონიელ ეპისკოპოს, ღირს ისააკ ასურს, ღირსმოწამეებს მინას, დავითს და იოანეს, ღირს ანთუსა ქალწულს, ღირს ათანასია იღუმენიას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.